დაუცხოვეთ ის მთავარი ამბები სირიაში ვითარება უკიდურესად მწვავდება 100,000-ობით ლტოლული თავს მეზობელ სახელმწიფოს აფარებს. ჰუმანიტარული ორგანიზაციები და სახელმწიფოები დახმარებას აგზავნიან. მდგომარეობა კიდევ უფრო დაიძაბა, რაც სირიის პრემიერ-მინისტრმა ასადის მთავრობა მიატოვა და რევოლუციურ ძალებს შეუერთდა. კონფლიქტის შედეგად დაზარალებული 100,000-ობით უდანაშაულო სირიელი ლტოლვილი სტატუსით უკვე გადავიდა ალჟირში, ერაყში, ლიბანში, საუდის არაბეთში, იორდანიასა და თურქეთში. საერთაშორისო თანამეგობრობა ჰუმანიტარულ დახმარებას ზრდის. სამედიცინო და გადაუდებელი ტვირთი ჩაუთ ჰუმანიტარული კრიზისის დასაძლევად ლტოლვილთა ჩასახლებებში. ბოლო ინფორმაციით, ბრიტანეთის მთავრობამ 16 მილიონ დოლარამდე გაზარდა იორდანიაში ჩასახლებული სირიელი ლტოლვილების დახმარება და დევნილები თავად ბრიტანეთის საერთაშორისო განვითარების მდივანმა მოინახულა. Britain will announce today that we will ბრიტანეთის განვითარების ფონდი იორდანიაში ჩასახლებული 45,000 ლტოლვილის დახმარებას განაგრძობს. მიუღერ გადაწყვეტილება 4-ჯერ გაუზარდოთ ჰუმანიტარული დახმარებისთვის გამოყოფილი თანხა, რაც ცოტათი მაინში ამსუბუქებს უსახლკაროდ დარჩენილი სირიელების ყოფას. ანდრიუ მიჩელის განცხადებით, თანხა მოხმარდება საძილე ტომრებს, საბნებს, წამლებსა და სამედიცინო ინვენტარს. პარალელურად დამასკოში მკვეთრ პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს ირანის უსაფრთხოების უფროსი. BBC უწყება, რომ სინგ საიდ ჯალილი პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადს დამასკოში ხვდება და აორცელებს მის განცხადებას, რომ სირია რეგიონალური ალიანსის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ნაწილია და თეირანი ამ ალიანსის დაშლას არ დაუშვებს. დღესვე სირიის პრემიერ-მინისტრი ასადის რეჟიმისგან იორდანიაში რეზონანსულ გაქცევას მსოფლიო აქტიურად გამოეხმაურა. დასავლეთმა მომხდარი პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადის დამხობის აშკარა წინაპირობად მიიჩნია. სირიელი ხალხი მძიმე მდგომარეობაშია და საჭიროა დაუყოვნებლივი ზომების მიღება სისხლისღვრის შესაჩერებლად. ჩვენ ყველამ ერთად უნდა მოვიფიქროთ საუკეთესო გზა კონფლიქტის მოსაგვარებლად და შევიმუშავოთ პოლიტიკური ცვლილებების გეგმა სირიელი ხალხის უკეთესი მომავლისათვის. ვითარება სირიაში არ ცხრება. საომარი მოქმედებები ოპოზიციისა და ხელისუფლების სამხედრო დაჯგუფებებს შორის სიდიდით მეორე ქალაქ ალეპოში ამ წუთებში მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები მეამბოხეებს ხმელეთიდან და ჰაერიდან უტევენ. ოდიშ გიხდეთ, ტექნიკური პრობლემების გამო ემუქრება თუ არა გაქრობა გეიშას უძველესი იაპონურ პროფესიას. ამ კითხვას ამ მომავალი მზის ქვეყანაში სულ უფრო ხშირად გაიგონებთ. გეიშები მეტწილად უკვე არა იაპონელი, არამედ ჩინელი გოგონები არიან. გეიშას უძველესი იაპონური პროფესია გაქრობის საფრთხის წინაშია. იაპონიაში დღეს სულ 1000 გეიშაა, მაშინ როდესაც 1928 წელს მათი რაოდენობა 80,000 იყო. ამ პროფესიის დაუფლებას უკვე არა იაპონელი, არამედ უცხოელი, მეტწილად ჩინელი გოგონები ცდილობენ. გეიშა იაპონურად ხელოვან ადამიანს ნიშნავს, რომელიც იაპონური ტრადიციის მიხედვით სტუმრებს ცეკვით, სიმღერით, საუბრითა და ჩაის ცერემონიით ართობს. ენის არცოდნა ცალკე პრობლემაა, ვინაიდან გეიშას ხელოვნება მრავალ ასპექტს მოიცავს, მათ შორის ერთ-ერთი იაპონური ტრადიციული კაბუკის თეატრია, რომლის ბოლომდე აღქმა ხშირად იაპონულ გოგონებსაც კი უჭირთ. გეიშას სახლის მეპატრონი აღნიშნავს, რომ გაოცებულია ჩინელი გოგონების მონდომები დაეუფლონ პროფესიას, რომელიც მომგებიანი აღარაა და აქტუალობას დღითიდღე კარგავს. ჩინელი რინკა უკვე სამი წელია ეუფლება გეიშას პროფესიას და ცდილობს ეს ტრადიცია ჩინეთშიც დანერგოს. ყოველდღიური პრაქტიკა მჭირდება, რომ მომავალში ჩინეთში გეიშას სასტუმროს გახსნა შეუძლო, რაც ჩინელ ხალხს ამ იაპონური ტრადიციის უკეთ აღქმაში დაეხმარება. იაპონიაში გეიშას ხელოვნება სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ როგორც ამბობენ, სამომავლოდ ეს დაფინანსება შეწყდება. არსებული ვითარების გამო კი გეიშების სახლებს შესაძლოა დახურვის საფრთხეც დაემუქროს. გეიშას ერთი სეანსი კლიენტს სულ მცირე $240 უჭდება, თუმცა სეზონის პიკზეც კი კლიენტთა რაოდენობა თვეში 10-საც არ აღემატება. იაპონიაში ჩამოსვლის დღიდან გეიშას მეზობლად ვცხოვრობდი. ის მუსიკალურ ინსტრუმენტზე უკრავდა და იაპონურ კიმონოს ატარებდა. იმდენად შთამბეჭდავი სანახაობა იყო, რომ სურვილი გამჩნდა მისთვის მიმებაძა. ძნელების მიუხედავად, იაპონიაში დარწმუნებულები არიან, რომ გეიშების საუკუნოვან პროფესიას გაქრობა არ უწერია. გეიშების კულტურის ოქროს ხანად მე-19 საუკუნეს მიიჩნევენ. ამ პერიოდშივე ჩამოყალიბდა გეიშას ხელოვნების მკაცრი ტრადიციები, რომელიც დღემდე არ შეცვლილა.